მოგესალმებით. მოვიშორე სულ ყველა ცოტა ხანი და თქვენთან დავრჩი. ხომ ეტყობა უკვე ბედნიერების ხარისხზე, რომ როგორც იქნა, ერთი ბავშვი ერთ ადგილას ჩავაბარე, ბენს შევაჩაჩე შიო და არ ვიცი, ანუ ბედნიერებას საზღვარი არ აქვს. არა, იმიტომ კი არა, რომ მაინდა-მაინც შეჩაჩება მინდა, მაგრამ რა კარგია. ცოტა ხანი რომ გაისვენო და არაფერი აკეთო, აი ესე. აი ესეთი არა, ოი, ეს მიზუმვა რა საჭირო იყო ვითომ? ეს მიზუმვა რა საჭირო იყო ვითომ? აა აბა თუ მიპოვის კამერა. გამარჯობა, მეგობრებო. მოკლედ დღეს უკვე ცოტა დავისვენეთ, რეალურად გუშინ რო ჩამოვედი. ეს ძუძუ არ დამალო, მაინც არ გიჩანს. როგორი მომხრევარ იმისი, რომ ქალი რაღაცა ეგ ერთი მეორე იმშობიარა, მიხედოს თავს, არ არის საჭირო რომ რაღაც ოპერაციები გაიკეთოს და დღეს დილას რაღაცას ვტვირთავდი და შემხვდა რაღაცა უცხოელი მოდელის ფოტოები და ვიდეოები და მივხვდი, რომ არა, მეც ვარ მსხვერპლი ცოტათი. მეც მინდა რაღაცების გაკეთება. აღარ მინდა ესე ჩამოწელილი რომ მაქვს ყველაფერი. ეგრევე სანამ ყველას ეძინა, ანუ ლამის ოპერაცია დავიგეგმე, როგორც რო იცოდეთ. მოკლედ უნდა აუცილებლად იყოს 6 თვე გასული ძუძუს ჭმევიდან. ანუ ძუძუს ჭმევას რომ მოჩემ, მაგრამ ყველაზე ცუდი ის არის, რომ აი ვიღაცა ვინც იბერავს ძუძუებს, იმისთვის ძალიან ადვილია. ანუ მიდიხარ ექიმთან და იბერავ ძუძუებს რა, იქ კუნდს შორის ეს პატარა ჭრილობა ხდება და შეგენ ჟვებთ და შეაცურებენ ამ იმპლანტს და ვისაც ჩემსავით აქვს უბრალოდ დიდი ბლინი დარჩენა, ბლინები. აი ამ ბლინებს სჭირდება ესე აქ აჩვა, მოჭრა, გადაჭრა, დაშტოფვა, სტეპლერით მიმაგრება და მერე რამდენი შემთხვევა არის, რომ იქ ძუძუს თავი ჩამოსძვრა ვიღაცას, არ შეუხორცდა, არ გადავიდა, არ მოკლედ რა და აი ეგ მაშინებს ერთადერთი თორე ვინ გამაჩერებდა. ვიფიქრე რომ ეგეც მინდა და კიდე რამესაც მოვიჭრიდი რა, რავი რა, რაღაცებს ხო იჭრიან, რაღაც აი ძალიან ვიდებზე რომ მოდიან, ხო იცით, აი ოღონდ აი პლასტმასური ქალი რომ ვიყო არ მინდა. ასე რომ გამოიყურებიან და რაღაც მიმიკა რო არ არსებობს, ეგეთი არ მინდა. ანუ სხეულის მიმიკას ვგულისხმობ რა, აი ცოტა ქალის ცელულიტიც უნდა ქონდეს რა, ერთი ორი ცალი, რომ მიხვდეთ რომ ქალია და რაღაცა ცხოვრებაში უნახავს. მე აგერ ორი ბავშვი გავაჩინე და ეს ჩემს ხელზე აისახა. ვიღაცა მითხრა ერთმა ჩემ ამერიკელმა მეგობარმა, რომ წითელი ხალები რო არის, ხო იცით, ეგ მაგას გიტოვებენ შვილებიო. არ ვიცი ეს სადღაც მოიგონა თუ მართალია, მაგრამ მოკლედ ამას გიტოვებენ შვილებიო და ეხა ამ წითელ ხალებს რო ვხედავ ხოლმე, ალაგ-ალაგ მაქვს აი ესეთი რა. ეგრე, ეს შიოსგან მაქვს, ეს ოვისგან მაქვს და რაღაცნაირად გული მიჩუყდება ხოლმე, იმიტომ რომ ესე იგი მათ დამიტოვეს. საერთოდ არ მიყვარს მე დიდად აუზი, მირჩევნია ხოლმე ზღვა, მაგრამ აი წინაზე რო ვიყავით სასტუმროში, იქ ძალიან კარგი ზღვა იყო და აუზი იყო რაღაცა ბე. აი ბენს ვხედავ, მაიცა. მეგიზუმოთ. ერთი წუთი, აბა თუ მიიზუმება ისე რომ დაინახოთ. აი ამ ქალის უკან არის, ხედავთ? ხედავთ ბენს? უბედურად დგას შიოსთან ერთად, ხო? მე თუ წავიდა? შე წავიდა? აგერ არის, აი მოდი. სად სად არის, სად არის? აგერ არის. აი, მოდის. მოდის გმირი მამა ჩემთან. ა? I swear it's the best water I've ever been to. Yeah, it's hot. Hot? Yeah. Yeah. It's actually hot in the water. Nice. Yeah, it's nice. It's like the depth is good too. It's like this. Yeah, it's nice. ანუ, აი მაიცა და გაჩვენებთ ეხლა როგორ ოი, იყო საჭირო ეხლა εσეთი მიზუმვა, როგორ ფიქრობთ? Yeah, it's like this. So this is the height Yeah, it's of the good. water. It is good. აქ რო დააგდოთ.. ბავშვები რა კეთებენ ხოლმე? მიყურე, შეგიძლია, მეხურე შემიძლია და რაღაცებს რო აკეთებენ. აი არა, ეგრე არ ვიბრძან, ახლა წამოგიყვანთ ჩემთან ერთად. ო ვის აქვს რაღაცა ხო არ ხოლმე ამ თურქეთებში ეს საბავშვო კლუბები და იქ შევაჩეჩეთ. რა კარგია და ესე დავტოვეთ. და რაღაცა მედალს მიიღებს თუ რაღაცა მედლის მუღამით წავიდა. კაი, წავალ, მე ცოტა ხანი ვიცურავებ. ბარემ ბენი აქ არის და მივცემ მიკროფონს და რაღაცებს და მერე კიდე თქვენთან ერთად ვიქნები დღეს ბევრი. მინდა დავიწყო იმით, რომ ვარ ცუდი დედა. მოვახერხე და ბავშვს მოვაყოლე ფეხი. ნუ, მაგრად არ მოვაყოლე, მაგრამ ნუ ისე მოვაყოლე, რომ იტირა. ეს, ანუ მარტო დედა ის კი არ არის, რომ გააჩინო. უნდა მიხედო კიდე ცოტათი და მე კიდე ესე მომივიდა. Hi, can I have a strawberry daiquiri frozen one? Do you have it or no? And do you have mojito but white, not brown? White mojito, like with white rum. Mojito but white, not brown, not yellow. With mint, yes, thank you. Teşekkürler. აქ ვისწავლი კიდე ბენმა ისეთები რაღაცები დამავალა. ისეთი მინდა, მაგრამ ასეთი არ მინდა. ესეთი, ოღონდ ისეთი არა და ვსწავლობ. ვამუღამებ. ნელ-ნელა. ისინი წავიდნენ სადღაც სასროლად. რაღაცა სროლებია მე მგონი, უნდა მოახვედრო, გადაახვედრო, რავი, რაღაც რაც არის სროლები ის არის. მოგატრიალებთ. საოცრება ის არის, რომ სულ ჭამაა, სულ ჭამასმა არის გამოცხადებული ამ ქვეყანაში. სულ ყოველთვის ყველა ჭამს და სვამს. მე მინდა ცურვა, მაგრამ ეხა ჩემი ჯერია შიოსთან ყოფნის. მით უმეტეს, რომ მოვაყოლე ფეხი. ძალიან ვატკინეთ ეს ფეხი. და არის ცუდ ხასიათზე. ცუდ ხასიათზეა წრუწუნა. მოვაყოლეთ, ყოლეთ, ყოლეთ რა, ვაყოლეთ, ყოლეთ, ყოლეთ რა. კარგით, მიგიყვანთ ეხა იქ, სადაც ოვი და ბენი არიან და განახებთ სროლებს. რაღაცა წესით ძალიან გასართობი უნდა იყოს ეს ჩვენი დასვენება და პირიქით რაღაცნაირად ცოტა მოწყენილობა, ასე მგონია. მე მგონი ისეც აკეთებენ, როგორც ბენს გაუხარდება და არა, მაინც ყავისფერია, რაღაც ყავისფერი არის შეგნ. Teşekkürler. რა არის, რაც ყავისფერ ფერს აძლევს? აი როგორ ფიქრობ? ბენს არ მოსწონს, რომ ყავისფერია. უნდა იყოს თეთრიო და არის აშკარად ცოტა ყავისფერია. არა, შეს გადაიტანს. რაღაცას, აი ეხა ვუყურებ რას უმეტებს და მივხვდები რას ამატებს. ესეც ყავისფერია. გავიგებ, ვერასდროს მაგ საიდუმლოს. და აუ, რამდენი სიროფი ჩაუშვა. გადავიფიქრე. გადავიფიქრე. კაი, რას გაყურებინებთ ახლა ამას, ესე თქვენთვის რა საინტერესო ეს არის. ჩაგთავთ მე. მოვედით წუნებთან. ნახეთ რა ტესტოსტერონის თავყრელობაა აქ. ყველა აბა ვინ არის უფრო მაგარი, ვინ არის უფრო მაგარი, ვინ უფრო მაგრა ისრის. და მე მგონი ეს გოგო ეხლა მოიგებს ყველაფერს, მაინც ვნახოთ. 22 იყო აქამდე ყველაზე მაღალი ქულა. Senior 12 and 9, 21. ბრავო. Aygün. ოვის უთხრეს ვერაო. შიოს ჩაეძინა. მე რა თქმა უნდა სროლას არ ვაპირებ, მაგაში ორი აზრი არ არსებობს და ბენი იქნება ჩვენი ოჯახის წარმომადგენელი.. როგორც ხეო. Do you have any tricks? Nope. Are you a good shooter? Nope. So what are we doing here? Just for fun. No, you need to win the medal. All right, I'll do my best. Koshkelishvili, don't quit. There is like Yeah. no way you're going to lose. 0.0 puan. Oh, that happened. You were ეგ ვიქნებოდი მე. Just hang on, we're almost done. It won't take long. You're very restless. He wants to go swimming. I understand, but he needs to learn to be patient. I'm going to start doing, if he keeps asking, that's going to be the things we're not going to do today, the ones that are being asked to. And then he stops, asks. Yeah, I'm going to do that. ხო იცით იმაზე რა ქვია? Instagram-ზე და Facebook-ზე რო გვხვდება ხოლმე რაღაც ბედნიერი დედობა და აი ბავშვთან რო რაღაც დურაკას თამაშობ და ძალიან გიხარია და დაჭერობანა და დამიჭირა და ეგ არის ტყუილი. ძირითადად დედები სულ გავკივით და ეხლა კამერას რო ჩავხდავთ ხოლმე, მერე კი, რა თქმა უნდა, შეგვიძლია ვირბინოთ და ვიხტუნაოთ და ვაიმე დურაკა გეთამაშო და ჩაგეხუტო. ისევ არა ის გაჩერდი, გეყოფა. აღარ გინდა, მომისმინე, არ დაეცე, არ გადახტე, ფრთხილად იყავი, მანქანა მოდის, ჭამე, დაიძინე, აი სულ. არა ტელეფონი, არა ტელევიზორი. წაიკითხე, იმეცადინე. ეს სულ მაგ მდგომარეობაში. Was there only 122 so far? ბენჯი. ვაიმე, ბენჯი, აბა მოდის ბედები, ბენჯი. Oliver, Oliver, Oliver. It's Daddy's turn. Two Benji. What's your name? აუ, ეს მე მგონი ბენჯინიდან არის. What's Isaac's name? აბა. თარსი კატა, შავი კატად, როგორც არის პირიქით. აბა თუ იზამს. Первый выстрел, два выстрела, потом добиваешь последний выстрел. Получается, აბა. مش انت بتطخ عليه بتطخ لك وبابا يطخ عليه. აბა რამე თუ იყო, თუ ესეც ნოლიანია და ჟელევონებით მივდივართ. 16 points. Next one, Mehmet. I was hoping for like 100. Yeah. Only two shots you get, you know? Yeah. I have to warm up, you know? You only get time, one time. One time. Yes, I know. One opportunity. One shot. One shot. Your mom's spaghetti. Yeah. Let's go. We can go now. He's not getting a medal. No medal for you. Wah, wah, wah. Okay. I did my best. I'm already going to get a medal. I'm already going to get a medal. გამარჯობა. გამარჯობა. აა. შეგვარცხვინა. კაი, თქვენ გულს შემატკივრობთ მაშინ, ქართველები არიან. იმედი მაქვს, რომ ისინი მაინც არ შეጓრცხვენენ. Who cares? I'm already getting a medal. Let's go. I said who cares? I'm already getting a medal. I'm getting ანუ ოვის თავდაჯერებულობა, მინდა რომ ყველა ქალს და კაცს და საერთოდ ადამიანს ქონდეს. You know, I'm normally very good at that, actually. Yeah. I am, you know, at the fair. Me too, and I'm a supermodel. Oh, God. Probably I had with the mojito. Oh, yeah. You know? Or They maybe, like, still made it brown. Too much scrolling, you know? Yeah. My vision. I've noticed that you have actually something with your vision. I need to try to take you to the doctor here. Yeah. To check your eyes. Maybe you need glasses. No. Maybe you're going to be Clark Kent. What do you think? Well, how did you notice I had something with my vision? I saw you grab a phone and pull it like further to look at something. Yeah. Which this is how it started with my mom, and that's the age vision. And that means you're like... Okay, relax. Wow. Oh my God. I need to take you to the doctor. Benji Babu. მცემს ეხა მცემს. კაი, წამო. Oliver, do you want to do the slides? What slides? The big ones. Mm-hmm. Karate Kids? No. Oh, no. Karate Kids have bad slides. Yeah, those are for babies kind of slides. Yeah. You can do a big slides. I want a big slide with like I want that slide. Yep. So you know the No. problem is on the aiming thing they had little dots, and you know I feel like normally you line it up like this so it's even. Yeah. But I'm not sure. It was a bad gun? No, I just don't know if I was aiming it correctly, you know? Let's go. I'm always questioning. Wait, are we going on the beach? No. Oh, we're going the opposite way though, where our stuff is. No, he wants to go on the big slides. Oh, go. Is it open still? Yeah. აი მე როგორ მცხელა. ცხელა. შიოს ჩაეძინა. და მივდივართ. მივდივართ, მივალთ, ჩაქრთავთ ისევ. აბა თუ იყოჩაღებენ აქ. რაღაცა იქითაც არის რაღაცა. კაი, ვერ გავიგე რომელი სად მიდის, მაგრამ აბა თქვენ იცით ბიჭებო. ბენჯი ბაბო. I don't know where to sit. Yeah. Go. მე სად შეიძლება რომ დავჯდე, ეხლა მაგას ვფიქრობ. აი აქ რომ მიუჯდე ამ ტიპს. რა რო? აი ამ გვარდს რომ მიუჯდე. ფეხებს დავასვალებ და დავჯდები მეც. აი იქით მეორე მხარეს დავჯდები. გამწუწავენ ვითომ? არა მგონია რომ ეხლა მაინდა-მაინც გავიწუწო, ფეხზე გავიხდი და ამ ქალს თუ აცვია, მე რა არ შეიძლება რომ ეცვას? აი აქ დავჯდები ამ ქალს გვერდზე. Can I sit here? Thank you. ახ, რა კარგია. ნეტარება. ნეტარება. ბავშვი არ გამიღვიძო ბიჭო. კაი, წავლენ აქ, აი ესენი ჩამოსერიალდებიან, იქ რომ გავიწუწოთ ჩვენც ადამიანურად. აი რატო დავლია ის რაღაცა სტრობერი და იქ რა არც ალკოჰოლი არ ქონდა არაფერი და უბრალოდ აი სიროფი დავლიე. მივირთვი სიროფი. ვითომ ვჭამ რაღაც ისე ნორმალურად და მერე ავდექი და სიროფი დავლიე. დებილი. კაი, აბა სად არიან? ან რაზე მიდიან პირველზე? დაველოდოთ? თუ გაქთიშოთ და მერე ჩაქრთოთ? ვერ, აუ, კაი საშიშია. რაღაცა კაი მაღალია, ესე არ ჩანდა რომ მაღალია, მაგრამ ეხლა რო დავინახე ეს გოგო როგორ აფრიალა, არ არის მთლად. აი, შეხედეთ. კაი, კაი, სასრიალოა. კაი, ვნახოთ აბა ისინი სად წავლენ. მე გაქთიშოთ ცოტა ხანი. მორჩა საღამოც მოგვიახლოვდა. ისე გახსოვთ აი წინაზე ბუსები რო აქ არის რა თქმა უნდა სულ სხვა ამბავი. აგერ ბავშვი წავიდა იქ აძურა, აქ ნახეთ უბრალოდ როგორი გართობა არის ბავშვებისთვის, ანუ რაც გინდა, სულო და გულო. ეს რა თქმა უნდა ყოფილი, ისე რეკლამასავით გამომდის, მაგრამ არც გეტყვით რა სასტუმრო არის. როგორც წინაზე არ თქვი, ისე ახლა არ ვიტყვი. მაგრამ ნუ ეს აშკარად რო ჯობია იმ წინასასტუმროს, ის ამბავია. იმიტომ რომ ხალხნო ის იყო მართლა ბუზები დაგვესია. მართლა ბუზები დაგვესია, ისეთი ამბავი იყო. ხო და ხა ეს რა თქმა უნდა ჯობია. აუ შიო, შენ ხარ ყველაზე დიდი ანტირეკლამა ნებისმიერი იმისი, რა ქვია, ეტლის. ესე იგი, ისეთი ეტლი არ მოსწონს, ასეთი ეტლი არ, აი ამ, აი ხვდებით რომ სულ ეს მიკეთია, მერე ვიღაცა იტყვის ბავშვი რატო ყავს სულ ამაში, იმიტომ რომ აი ჩავსვი, ვიღაცა მითხრა წინ სახითო, წინ არის სახით, აი წინ არის სახით. წინ არის სახით. აზრი არ აქვს. Look. შეხედე, შიო. აბა. ჩემი შეყვარებულიც მოდის, შეხედეთ. ე. Wait a minute. Hurry up, get the stretch. Hollywood, Jackson, Mississippi. We show up, we gon' show up. Smoother than a fresh drop, skip it. Too hot. Tell the police in a fight, man. Too hot. ეს აღო ბებე რომ მოიცა, ესეც უნდა გადაგიღო. Do the same thing, it's pretty good. Break it down. Girls hit you hallelujah. Girls hit you hallelujah. Girls hit you hallelujah. 'Cause Uptown Funk gon' give it to you. Uptown Funk gon' give it to you. 'Cause Uptown Funk gon' give it to you. წავიდა გართობა. Don't believe me, just watch. Couldn't do it again. I couldn't repeat it. One time show. Don't believe me, just watch. ტირის მაინც. შვილო, არავინ არ გაწამებს. არავინ არ გაწამებს, ხარ ეტლში. კაი, უნდა გატარო. არ არსებობს, არ დავნებდები, შანსი არ არა მოიყვანო. Don't take him out, that's enough. Enough მეთქი და მუსიკა ჩაქრა. ესე ამისრულდეს ყველაფერი ცხოვრებაში. That's enough და ჩაქრა მუსიკა. აა Sevgili çocuklar miniskomuzda 10 dakikamız kaldı. Las კარგით მეგობრებო, რა ვიცი, ამ ბედნიერ ნოტაზე მე მგონი კოცნით გეხვებით თქვენი ნუ კი კოშკელიშვილი. მგონია რომ აეროპორტში ვარ და აცხადებენ რომ ვსხდებით, მაგრამ არა, უბრალოდ Haydi çocuklar daha. ცხოვრებაში არასდროს არ დავდივარ ხოლმე რეზორტებში და წელს რაღაც ისე მოხდა რომ ორჯერ ზედიზედ წამოვედი. არასდროს არ თქვა არასდროს. არა და მართლა გულით მიყვარს ხოლმე ბათუმში წასვლა. მე ყველაზე დიდი აი ბათუმის სიყვარული, მაგრამ იმდენი რუსია, რომ თურქეთში რო გირჩევნია წამოსვლა, ვიდრე დაფუჭდა? თურქეთში რო ამჯობინებ წასვლას, იმიტომ რომ ბათუმი სავსეა რუსებით და პლუს ყველაფერი რო ღირს 800 მილიონი. Bravo. One more time. Look! It ain't just contagious, you know. And it never fails. No, no. I was getting tired. I know. გაქვთ, ხო, რა? არა, არა მოვიყვან. Okay, you try. Oh, you touched it. I know, because I'm here. Go ahead. Go ahead. Go. Go ahead. Good job, Oliver. მოკლედ, კოცნით გეხვევით, ჩვენი ნუ კი გაჩქერს ბავში ამოვიყვანე, რა თქმა უნდა. კოცი!.